მე ვფიქრობ ორი მიზეზი ჩანს, მე ვფიქრობ თელა ამბებში ყოველთვის რომ ხედავ ხოლმე აი რაოდენ ტოლერანტულადაც არ უნდა შევხედო რომ მაქსიმალურად შევეცადო თავი დავაკეთო იმ ადამიანის პოზიციაში რომელიც ისეთ რამეს აღგერებს რაც გულს მიხეთკავს სულ ორი რამე არის პირველი არაინფორმირებულობა უცოდინობა ანუ არიციან და მეორე манипулиრება ანუ манипуляторების მიერ სხვების არაინფორმირებულობის გამოყენებით აგორებული ხელოვნური აბსოლუტურად ხელოვნური თქვენ ამაში დარწმუნებული ხართ ეს ბოლო ამბავი რაც იყო აბსოლუტურად ხელოვნურია იმიტომ რომ ესე იგი თავარი ჰომოფობიური დისკურსი რომ გავიმეორო თავის საძინებელში რაც უნდათ ისუქნიათ ხო თუნდაც ამ სტანდარტითაც რომ შევაფასოთ ეს ამბავი თავის საძინებელში კი 900-სა და 900-ს იქით კაც არც საკუთარი ინიციატივით არ გაუკეთებია უბრალოდ ესე ის იყო რაც დახვდა იქ ხელმოწერით კონტრაქტით გუნდის იმ კულტურაში რომელშიც ის ფეხბურთს თამაშობს რაც არის მეინსტრიმული ტრადიცია ზუსტად იმის დაცვით მოხდა ეს ამბავი და სად გაიგეს სად შეაწუხათ ამათ სად დაინახეს საფრთხე იქ ამაზე უფრო ის ფარისევლური მიზეზი დიდი ხანი არ ყოფილა ეხლა ეს ხომ ახლა სადეხებოდა რა იქ აქრო ჩამოვა ჯერო აქრო ჩამოვა აქო არ იკეთებს კაცო აი რა საიდან და ამაზე ეთყობა რომ ეს არის ეს კონკრეტული არის ხელოვნურად გამოწეული თუმცა საზოგადოებაში რომ რაღაც განწყობები არსებობს უბრალოდ განწყობები კი არ არსებობს არსებობს ხშირი არის დანაშაული მე ვაკვირდები ხოლმე როდესაც კვლელობებიც მათ შორის LGBT ჯგუფი პირების მიმართ ჩადენილი და სულ ფიქრობ ხოლმე რომ დაუკვირდეთ ყველა ესეთ საქმეებს ხო საბოლოო ჯამში ჰომოფობიურ ნიადაგზე ჩადენილი კვლელობა ქვია ახლა ამას ჩვენი მოქმედი კანონმდებლობის მე მგონი ბოდიში თუ რამეს არასწორად ვამბობ აზრი დაახლოებით ასეთი მაგრამ რომ დაუკვირდეთ ხო ყველგან სადღაც არის სულ ან ეკონომიკური ან სოციალური რაღაცა მიზეზი ანუ ვალი არ და რაღაცა სხვა ხდება სინამდვილეში და მე არის რომ ჩართავენ ხოლმე ამას რომ აი ამ დისკურსით ისარგებლო რომ იცი რატო იმდეს ვერ მოვითმინე რაც აი ეს არის ფარისევლობა არის თავიდან ბოლომდე სად შეაწუხათ სად უნახავთ ჯერ მართლა რომ ხდებოდნენ საქმე მთელი პრობლემას მაგაშია რომ ადამიანს თუ კონტაქტი გაქვს ასეთ ადამიანთან და ხდები როგორც უნთქავს რომ როგორი 36 გრადუსი აქვს შენსავით ადამიანი რომ ეს სისულელეები გეხსნება ავტომატურად ამ კონტაქტის დროს რომ ადამიანი როცა ადამიანს ხედავდა სად იგონებენ თუ სადმე უნახავთ შეუძლებელია რომ ეს კონდეს და რაც არ უნახავთ იმაზე რაღაცას მიიგონებენ რა შეეშონ დამშვიდნენ იცხოვრონ ნორმალურად გვაცხოვრონ ყველა საერთოდ მთელი ქვეყანა ხო შეიძლება რა რომ ნორმალურად ცხოვრ ამიშიში არ კონდეს ბედნიერების უფლება აქვს ყველა ადამიანს როგორიც არ უნდა დაიბადოს აბსოლუტურად ყველა ადამიანს ეს არის სახელმწიფოს მიერ უზრუნველსაყოფი უფლება საბოლოო ჯამში ყველაფერი ჯამურად რაც უნდა გააკეთოს სახელმწიფო ადამიანისთვის არის მიმართული ამ მიზნისკენ რომ დაიცვას ჩემი ბედნიერების უფლება არსებობის ხო ეს აუცილებელი ხო თუ მე შევძლებ რომ ვიყო ბედნიერი ამაში ხელი არავინ არ შემიშალოს